მთავარი პრობლემა ზუსტად იმაში იყო, რომ ცივი ომის შემდგომი პერიოდი, რომელსაც სახელიც არ აქვს, ისტორიული სახელი არ აქვს ამ პერიოდს, post cold war, post ცივი ომის პერიოდი. სახელი რატო არ აქვს? იმიტომ რომ არ შეიქმნა მდგრადი ახალი საერთაშორისო სისტემა. და რატო არ შეიქმნა? იმიტომ რომ ის ეფუძნებოდა აი სწორედ იმას, გიგამ მეგონი ზუსტად ეგ იგულისხმება. აი იმ ზედმეტ თავდაჯერებულობას, ილუზიებს, თვითკმაყოფილებას, რომ მორჩა აღარ არსებობს საბჭოთა კავშირი, ესე იგი აღარ არსებობს საფრთხე, ძალიან აქტიურად ლაპარაკობდნენ საერთოდ ნატოს დაშვაზე. და რეალობა კი ესეთია, რომ რატო სჭირს დღეს ევროპას სოფლიოს ყველაზე მდიდარ რეგიონს კატასტროფული, აი რა ვქნათ, რა გვეშველება, საიდან მოვიტანოთ, ახლა ამდენი ფული უნდა ჩავდოთ თავდაცვაში, იმიტომ რომ მთელი ამ აწლილების განმავლობაში გადაწყვეტილი ქონდათ, რომ აღარ არსებობს საფრთხეები, აღარ მიდიოდა მათი უზარმაზარი ეკონომიკური რესურსი. გერმანია არის სოფლიოს ერთ-ერთი წამყვანი უზარმაზარი გიგანტია ეკონომიკური, საფრანგეთი აღარ ხარჯავდნენ თავდაცვას. ნუ აქ კიდე მეორე საკითხია, სხვათა შორის, ეს მარტო ევროპის დანაშაული არ არის, შეერთებული შტატების მიერ შექმნილი სისტემა გულისხმობდა, რომ ისინი არ უნდა ყოფილიყვნენ წამყვანი. გერმანია საერთოდ კონსტიტუციაში ჩაუწერეს, ხო, რომ ის პაციფისტური სახელმწიფო უნდა ყოფილიყო. ისევე როგორც იაპონიას, რა, იაპონიას არ შეუძლია იყოს ბევრ უფრო დიდი სამხედრო ძალა, ვიდრე აქ და ეხლა არ იქნება, აი თუ ჩვენ ვიხილეთ შეერთებული შტატების განრიდება ამ საერთაშორისო სისტემიდან, რაც არ მიხსენებია აქამდე. გავრცელების საფრთხე იქნება დიდი. აგაშენა ღმერთმა. ნამდვილად ასეა. თან უკრაინის შემთხვევა იქნება ამისი ყველაზე თვალნათლივი არგუმენტი.